დღეს ჩემთვის ძალიან საინტერესო თემაზე მინდა ვისაუბროთ და ფიქრობ, რომ სწორედ საუბარი იქნება და არა ლექცია. თვითონ თემის ნიუანსურობიდან გამომდინარე, მე როგორც ადამიანი, რომელსაც სჯერა თავისუფალი ბაზრის საბაზრო ეკონომიკის ერთი მხრივ და მეორე მხრივ ადამიანი, რომელიც წარმოადგენს ქრისტიანულ კულტურულ გარემოს და ამ გარემოშია გაზრდილი, ხშირად მიჩნდებოდა და მიჩნდება კითხვა, რამდენად არის აი ეს ორი გარემოება, ფაქტორი, ის პრინციპები, რომლებითაც ეს ორი სამყარო მოქმედებს ერთმანეთის თავსებადი. ხო, არ არის მათ შორის კონფლიქტი და შეიძლება თუ არა ეთის ხრივ იყო თავისუფალი ბაზრის საბაზრო ეკონომიკის მომხრე, რაც მოიცავს ეთის ხრივ მოგებას, კონკურენციას, რთული გადაწყვეტილების მიღებას და მეორეს ხრივ იყო კულტურულად ქრისტიანი, რომელიც ასევე მოიცავს იმ ეთიკური ნორმების პატივისცემას, დაცვას და მათი ორიენტირად ქონას. ეს ორი რამ არის თუ არა თავსებადი და შეიძლება თუ არა ეს ორი პრინციპი თან არსებობდეს ერთი ადამიანის, ასე ვთქვათ, სოფხედველობაში, ერთი ადამიანის ბუნებაში. თორე სხვაგვარ ჩვენ ხედავთ, რომ ეს ორი რამ საზოგადოებაში თან არსებობს უკვე მრავალი საუკუნეა. და ამ თვალსაზრისით მინდოდა შემეხედა იმ საკითხებისადმი, რომლებიც მოცემულია სახარებაში და მოიცავს სამეურნეო საკითხებს, ანუ დღევანდელ ენაზე რომ დავარქვათ ეკონომიკას და კიდევ უფრო მე როგორც უფრო მომწონს და როგორც უწოდებდა ფონ მიზესი პრაქსეოლოგიას, ანუ ადამიანის საქმიანობის ბუნებას. ხა მე თეოლოგი არა ვარ და ამ თვალსაზრისით ნამდვილად საინტერესოს ვერაფერს შემოგთავაზებთ და ამიტომ ჩემი ყურადღება გამახვილებული იქნება იმ იგავარაკებზე, რომლებითაც, ასე ვთქვათ, სახარებაში მოცემულია ის ნორმები, დოქტრინები, ის პრინციპები, რომლითაც სახარების ავტორების თვალსაზრისით ქრისტე ქადაგებდა. რატომ იგავარაკები, ხო? ახლა რო წარმოვიდგინოთ, შეიძლება ძალიან ბანალური საკითხია, მაგრამ ქრისტე ქადაგებდა ახალ რელიგიას, ახალ დოქტრინას, ახალ იდეოლოგიას და ცდილობდა ადამიანებისთვის ეს მიეწოდებინა მათთვის გასაგებ ენაზე. არა, ასე ვთქვათ, ფიზიკური სამყარო აღეწერა იმისათვის, რომ შემდეგ უკვე მეტაფიზიკური სამყარო ადამიანებისთვის გასაგები ყოფილიყო. ანუ მათ ელაპარაკებოდა იმ ენაზე და იმ თემებზე და იმ მაგალითებზე, რომლებიც ადამიანებისთვის გასაგები იყო. თუ შევხედავთ აი სახარების იგავარაკებს, უმეტესწილად ფოკუსირება ხდება მაგალითად სოფლის მეურნეობაზე, ხო? აი მაგალითად, რა ვიცი, ვენახი, ლეღვი, ყანა ხშირად ფიგურირებს აი ამ იგავარაკებზე, იმიტომ რომ ელაპარაკებოდა ადამიანებს, რომლებმაც იციან ეს სამყარო და შემდეგ ალეგორია არის, შემდეგ რაღაცა თეზისის, ან რაღაცა დოქტრინის, რომელიც ამ მაგალითზე ადამიანებმა უნდა გაიგონ. მრავლად არის ასევე იგავარაკებში მაგალითები, რომლებიც სამეურნეო ცხოვრებას ეხება და როგორ ჩანს, ანუ ეს გვეუბნება ჩვენ, რომ მისი მრევლი, ვისთანაც ის ქადაგებდა, პრინციპში ძალიან
გაცნობიერებული იყო იმ საკითხებში, რომელთაც უხსნიდა აი ამ მაგალითად, ანუ ალეგორიად იყენებდა, იმიტომ რომ მათთვის ეს გასაგები იყო, ხო, რაც ნიშნავს, რომ ეს ენა და ეს პრინციპები, ანუ სამეურნეო ცხოვრება, ეკონომიკა, პრაქსიოლოგია ადამიანებისთვის იყო გასაგები, ანუ მათი ყოველდღიურობა იყო, ხო? არ ელაპარაკებოდა პირობითად ქიმიაზე, ხო? იმიტომ რომ შეიძლება, ასე ვთქვათ, მრევლში არავინ ყოფილიყო, ვინც მაგალითად ამას აღიქვავდა და შეაფასებდა, ან რაიმე დამოკიდებულება ჰქონდა, რა ვიცი, ნივთიერებების მიმართ, ხო? ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ეს იგავარაკები კარგად აჩვენებს ერთისმხრივ იმ საზოგადოებას, ანუ იგავარაკების თემა აჩვენებს იმ საზოგადოებას, ვისაც ქრისტე ესაუბრებოდა და ქადაგებდა, და მეორეს მხრივ ეს ალეგორიები გვაჩვენებს თუ რა ნორმები, წესები, რა მიღებული პრაქტიკა, ან რა ეთიკური ნორმები იყო იმ საზოგადოებაში გაბატონებული. ანუ რაღაც, ასე ვთქვათ, იგავს გეუბნება, იმიგავით გაჩვენებს, რომ აი ეს ხომ ასე უნდა იყოს, და შემდეგ უკვე გადააქვს ამ ფიზიკური სამყაროდან უკვე სულიერ სამყაროში, მეტაფიზიკურ სამყაროში, და იქიდან აკეთებს დასკვნას, ხო? ამიტომ ამდენად იყო ეს იგავარაკები ჩემთვის საინტერესო, რომ აი თვალსაჩინოდ განმეხილა, რაზეც გესაუბრეთ. ორი იგავარაკი მინდა რომ განვიხილოთ, ერთი იგავი ტალანტებზე, ნუ ამ შემთხვევაში ტალანტი ფულის ერთეულია, და მეორე მე-11 ჟამის იგავი, რომელიცაც ყველაზე ჩემი აზრით კაფიოთ ჩანს იმ დროინდელი საზოგადოების ნორმები და მერე როგორ ტრანსფორმაციას თუ ტრანსლაციას აკეთებს შემდეგ სახარება აი ამ მორალის, რომელიც ამ იგავარაკშია მოცემული. მაგრამ სანამ ამაზე გადავალთ კონტექსტისთვის, ასევე საინტერესო იქნება რა ხდებოდა მაშინაც საზოგადოებაში, ხა ძალიან მოკლედ შევეხები. ანუ ეს არის ეპოქა, როდესაც რეალურად რომის რესპუბლიკის ტრანსფორმაცია მოხდა უკვე უფრო, ასე ვთქვათ, ერთმართველობის სისტემაში, ხო? დიდი, ასე ვთქვათ, ბრძოლების და ბევრი პერიპეტიების შედეგად იმ დროს ოქტავიუს ანტონიუსი, შემდეგ უკვე, ასე ვთქვათ, წოდებული ავგუსტუსად მართავს რომის იმპერიას. ცხადია, რაღაც რესპუბლიკის ნიშნები შენარჩუნებულია, თუმცა მაინც ერთმართველობა არის. ამ თვალსაზრისით ეფექტიანი ხდება უფრო, ასე ვთქვათ, დაპყრობილი ტერიტორიების მართვა. საშინაო პოლიტიკა, ასე ვთქვათ, განისაზღვრება მათ შორის იმით, რომ იმპერიის ფარგლებში უნდა შეაგროვონ გადასახადები, რაც ძალიან, ასე ვთქვათ, მნიშვნელოვანი შემოსავლის წყაროა რომის იმპერიისათვის. არის ვაჭრობა ამ ტერიტორიებზე, რომელსაც რომის იმპერია ვრცელდება და აქიდანაც არის შემოსავლები, და მათ ყავთ, ასე ვთქვათ, ვასალი მართველები, რომლებიც სხვადასხვა ტერიტორიას თითქოს სუვერენულად, თუმცა აბსოლუტურად რომის იმპერიაზე დამოკიდებულად მართავენ, ხო? როგორც იყო ქრისტეს ცხოვრების დროს, რაღაც ჰეროდე ანტიპასი, რომელიც მოხსენიებულია ასევე სახარებაში, ხო? აი ესეთი ვითარება არის, ასე ვთქვათ, საზოგადოებრივი. ისრაელი, ასე ვთქვათ, იმ დროინდელი ებრაული სამყარო არის რომის მართველობის ქვეშ, სხვადასხვა მართველები არიან სხვადასხვა ტერიტორიაზე, და მეორეს მხრივ გვაქვს ეს
პერსონალური ისტორია ქრისტეს. რაც საინტერესოა, ამას ალბათ ადრე ყურადღება არ მიიქცია, მაგრამ ამ კონტექსტში ყურადღება მიიქცია, არის დურგლის შვილი. ანუ ჩვენ რომ წარმოვიდგინოთ, რეალურად ეს არის ადამიანი, რომელიც სამეწარმეო საქმიანობას ეწევა, ხო? ის, ასე ვთქვათ, აქვს დაკვეთები, ასრულებს სადურგლო სამუშაოს და რეალურად თანამედროვე ენაზე რო ვთქვათ, არის ინდ მეწარმე, ხო? რამდენად ქრისტე ოჯახი, ასე ვთქვათ, არის მეწარმის ოჯახი. ხო, ამასაც ალბათ მნიშვნელობა აქვს ამ კონტექსტში, ხო? და ასე ვთქვათ, აი ამ ვითარებაში იბადება ახალი რელიგია, რომელიც უნდა გააცნოს, ასე ვთქვათ, მომავალ მორწმუნეებს და მომავალ მრევლს. ამიტომ საჭიროა, რომ მათი ყურადღება მიიპყროს ისეთი თემებით, რომლებიც ამ ხალხისათვის არის გასაგები. ახლა თვითონ ზოგადად რო შევხედოთ, არის ესეთი ლატენტური, ასე ვთქვათ, აზრი, რომ ქრისტიანობა ყველაზე ახლოს ეკონომიკურ საზოგადოებრივ წყობასთან თუ დავაკავშირებთ, არის სოციალისტთან. ხო, თანასწორობა, ასე ვთქვათ, ბჭყალებში, ღარიბების დახმარება, მოწყალების გაღება და ასე შემდეგ, ხო? თუმცა ფონ მიზესიც ამბობს და ძალიან სწორად, უფრო სწორად ამ შემთხვევაში ფონ ჰაიეკი ამბობს და ძალიან სწორადაც ჩემი აზრით, რომ ძალიან არასწორი მეთოდია პერსონალური განცდების და ნორმების გადატანა საზოგადოებრივ ცხოვრებაში, ხო? ჩვენ როგორც ვიქცევით ოჯახში, მეგობრებთან და ასე შემდეგ, სურს რომ შემდეგ საზოგადოება და მისი პროდუქტი სახელმწიფოც მოიქცეს ასე, და ეს აბსოლუტურად არასწორია. აი ამ შემთხვევაში გგონია, რომ ამ შეცდომის დაშვება ხდება, ეს ინდივიდუალური რელიგიური განცდა, გრძნობები, პრინციპები და ასე შემდეგ, ამის გადატანა საზოგადოებრივ სიბრტყეში, ხო, ისეთივე შეცდომაა, როგორც ყველა ის შეცდომა, რომელიც პერსონალურს აკავშირებს, პერსონალურ თვისებებს ანიჭებს საზოგადოებას. საზოგადოებას არ გააჩნია პერსონალური თვისება, მას არ შეუძლია რომ უყვარდეს, მას არ შეიძლება რომ, ასე ვთქვათ, არ შეიძლება რომ მოწყალე იყოს, მას თვისება არ აქვს, ეს ხშირად მოგვდის ეს შეცდომა, ხო? და აი ამ თვალსაზრისით ყველაზე ისეთი ხშირად გამოყენებული ფრაზა არის, რაც თითქოს აკავშირებს აი ამ ქრისტიანობას სოციალიზმთან, არის, და ჩვენ ვიცით, რომ სოციალიზმი დიდრებს, ასე ვთქვათ, ებრძვის, ხო? დიდარს ართმევს და ღარიბს აძლევს. არის აი ეს მომენტი, რომელიც ლუკას სახარებაშია ქრისტეს ქადაგებიდან, სადაც ის ამბობს, რომ აქლემი უფრო ადვილად გაძვრება ნემსის ყუნწში, ვიდრე დიდალი მოიპოვებს სასუფეველს. და ხშირად ხდება ხოლმე ამაზე აპელირება. თუმცა თუ კი წავიკითხავთ, ხო, კონტექსტი არის განსხვავებული. ხო, ჯერ ერთი საინტერესო ასპექტია, რომელიც ერთ-ერთი ვერსია ამ გამონათქვამის ინტერპრეტაციის, ნემსის კუნტში აქ არიგულისხმება ფიზიკურად, ან შეიძლება არიგულისხმებოდეს ფიზიკურად ნემსის კუნტში. ნემსის კუნტი არის ალბათ ერთ-ერთი კარიბჭის სახელი იერუსალიმში შესასვლელ. ახსნა ისევ, ასე ვთქვათ, სამეურნეო საქმიანობაშია,
რატომ ახსენებს აკლემს და ნემსის კუნს. ერთ-ერთი ვერსია არის ამდაგვარი, რომ ჩვენ ვიცით, რომ აკლემებს შეუძლიათ ბევრად უფრო მეტი ტვირთის გადაზიდვა, ვიდრე მაგალითად ვირს ან ჯორს. და უფრო დიდ დისტანციაზე. იერუსალიმის შიგნით ვირით გადამზიდავებს ჰქონდათ საკუთარი, ასე ვთქვათ, მონოპოლია. არ უნდოდათ, რომ ქალაქის შიგნით აკლემებს გაეწიათ კონკურენცია. ამიტომ დღევანდელი ტერმინით, რომ გამოვიყენოთ, ასე ტექნიკური ბარიერები შექმნეს ვაჭრობაში და კარიბჭე, რომელსაც, ასე ვთქვათ, ტვირთი უნდა შესულიყო, იყო იმხელა, რომ საპალნიანი აკლემი ვერ გატეულიყო. და ფორმა შესაბამისი ქონდა და ამიტომ ეწოდა ნემსის უნცი აი ამ კარიბჭეს. ანუ აკლემები უნდა მოსულიყვნენ კარიბჭეს დე, შემდეგ უნდა გადაეტვირთათ ჯორებზე და ის ჯორიანი საპალნიანი, ნუ ვირიან ჯორი გაეტეოდა, ასე ვთქვათ, იმ და შევიდოდა ქალაქში და უკვე ქალაქში დისტრიბუცია ამ საქონლის მოხდებოდა ჯორებზე. ალბათ სწორედ აი ამ ნემსის კუნძზე არის საუბარი და შესაბამისად აკლემი როგორც გადაზიდვის საშუალება. ეს ერთი ნაწილი, ანუ აქაც კი რაღაცა ეს სამეურნეო ალეგორია არის ეკონომიკიდან და ვაჭრობიდან წამოსული. მეორეს ხრივ კი შინაარსობრივად რო შევხედოთ, ხო, იმ კონკრეტულ მომენტში ქრისტე მიმართავს მათ, ვინც უნდა გახდეს მისი მოწაფე. და მათ ეუბნება, რომ უნდა დათნობთ ყველაფერი იმისათვის, რომ თქვენ შეძლოთ, ასე ვთქვათ, ჩემ გზაზე წამოხვიდეთ. ცხადია, ქონება მოიცავს პასუხისგებლობას, ქონება მოიცავს ვალდებულებებს, რაც უფრო დიდია ქონება, მით უფრო მეტია პასუხისგებლობა, მით შეიძლება მეტი იყოს ვალდებულები, ამიტომ შენ ცხოვრებას ვერ დაუთმობ მოძღვარს. ხო, აქ საუბარია, რომ შენ უნდა გათავისუფლდე შენი ქონებრივი ვალდებულებებისგან და ტვირთისაგან იმისთვის, რომ შეძლო მოძღვარს გაყვე გზაზე და უკან არაფერი, ასე ვთქვათ, გეკაჩებოდეს. ამიტომ ეს გამოთქმა, რომ ასე ვთქვათ, დიდარი ვერ შევა სასუფეველში, არის ის, რომ იმ გზაზე, რომელზეც ქრისტე მიდის, მოძღვარი მიდის, მოსწავლეები რომ გაყვნენ ამისათვის, საჭიროა, რომ ისინი გათავისუფლდნენ იმ ვალდებულებებისგან, რომელიც მათ აქვთ და მიუძღვნან თავი მხოლოდ აი ამ გზას და მხოლოდ ამ სწავლებას. ამდენად, იმიტომ რომ მაგალითად სხვა ადგილებში, ხო, მაგალითად ქრისტე ამბობს, რომ მაგალითად მებაჟე უფრო, რომელიც მოინანიებს, უფრო მალე ცხონდება, ვიდრე ფარისეველი. ანუ იქ ჩაკეტილი გზა არც მეძავისთვის არის, არც ფარისევლისთვის არის. და ცხადია, ახლა დიდრისთვისაც ძნელი წარმოსადგენია, რომ ეს კარი ჩაკეტილი იყოს, ხო? აქ საუბარია, ჩემი აზრით, უმთლიანად აი ამ პასაჟს წავიკითხავთ იმაზე, რომ და მაგას მაგალითად მამარდაშვილიც ამბობს ერთ-ერთ თავის ლექციაში, რომ იმისათვის, რომ შენ თავისუფალი გახდე, როგორც მახსოვს ამბობს, რომ შენ უნდა რაღაც დაწვა შენი სახლი. ანუ უნდა განთავისუფლდე იმ ვალდებულებისგან, რომელიც შენ ყოველდღიურობაში ქტოვებს, ხო? და ცხადია, რომ რაც უფრო დიდია ეს ქონება, მით უფრო ქტოვებს ის ყოველდღიურობაში და იდეას ამაღლებულ თავისუფლებისთვის ბრძოლას შენ ნაკლებად შემძლეხარო, დაუთმო და მიუძღვნა შენი თავი. აი ამდენად გონია, რომ აი ეს
დიდარი რო ვერ დაიმკვიდრებს სასუფეველს უფრო ძნელად ვიდრე ათლემი გაძვრება ნემსის კუნჩი, აი ეს ორი ასპექტი აქვს. ანუ ერთი ვხედავთ, რომ ესეც მომდინარეობს რაღაცა ვაჭრობიდან, ეკონომიკიდან, იმიტომ ხალხისთვის ეს გასაგებია და შეუბნება, ხო? და მეორე მხრივ ესაუბრება მათ, ვინც უნდა გაყვეს გზაზე. და უკან მათ ამ გზაზე არაფერი არ უნდა ეკაჩებოდეთ, მარტივი ენით რო ვთქვათ. და ამაზე პეტრესაც აქვს იქ რეაქცია ამ პასაჟში და ამდენად გონია, რომ ეს თეზისი, ეს ალეგორიული გამოთქმა, ხო, ვერ გამოდგება იმისათვის, რომ ჩვენ ასე ვთქვათ, თქვათ, რომ აი ქრისტეს სიმდიდრე ზულდა და მდიდრები ზულდა, ასე ვთქვათ, იმდენად რამდენადაც ისინი ვერ იქნებოდნენ მისი, ასე ვთქვათ, ვერ დაიკვირდნენ, რომ სასუფეველს, ანუ უპერსპექტივოები იყვნენ, ხო? აქ საუბარია კონკრეტულ ხალხზე, ვინც მას უნდა გაყვეს, ვინც მისი სწავლება უნდა შეისმიდოს და შემდეგ უკვე გაავრცელოს. ანუ მისიონერულ ამ თვალსაზრისით საქმიანობაზეა საუბარი, ხო? მეორე ძალიან ცნობილი გამონათქვამი, რომელიც ამ რაკურსით არ არის ხოლმე დანახული, მაგრამ ძალიან საინტერესო ამ კონტექსტში, არის ის ძალიან ცნობილი გამონათქვამი, რომ კეისარს კეისესა და ღმერთს ღვთისა, ხო? აქაც გადასახადებზია საუბარი, ხო? ანუ პროვოკაციული შეკითხვა ფარისევლების მხრიდან, რომ უნდა გადაუხადონ თუ არა რომის იმპერიას ის გადასახადებიან ბეგარა ან ღალა, რომელიც მათ ეკისებათ და ელოდებიან ქრისტესგან პასუხს, და მათ ერთი ვარაუდია, რომ პასუხი ალბათ უნდა იყოს, რომ ნუცნობთ მათ, როგორც ასე ვთქვათ, პრიმატს, ანუ ყველაფერი მომიძვენით მე, ახალ სწავლებას, ახალ რელიგიას, ამ მეუფებას, ასე ვთქვათ, ახალ მეუფებას. თუმცა პასუხი, როგორც კონტექსტიდან ჩანს, პრინციპში არის მოულოდნელი. ქრისტე ამბობს, რომ კეისარს უნდა გადაუხადო კეისრის, ანუ სახელმწიფოს უნდა გადაუხადო ის, რაც გეკისრება, ერთი სხვა. და მეორე სხვა, აქ ის თეზისი არის ჩემი აზრით, რაზეც მე ვსაუბრობდი, რომ არ შეიძლება, ასე ვთქვათ, ამ პასუხში მე ამასაც ხედავ, შენი პერსონალური საკითხების ტრანსფორმაცია და ტრანსლაცია გააკეთო საზოგადოებრივ, ასე ვთქვათ, საკითხებში და პირიქით საზოგადოებრივ საკითხების ტრანსლაცია გააკეთო პერსონალურ საკითხებს. ანუ ერთი სხვა, რაც ეკუთვნის, მიეცით შეიძლება წარმოვიდგინოთ ამ გამონათქვამში, ანუ კეისარს კეისრისა. მეორე მხრივ, ჩემი აზრით შეგვიძლია წარმოვიდგინოთ, რომ გამიჯნეთ თქვენი, ასე ვთქვათ, პერსონალური საკითხები და სამეურნეო საკითხები თქვენი სულიერი საკითხებისაგან, ხო? ანუ ეს, ასე ვთქვათ, შეიძლება ერთად არსებობდეს, ანუ დღევანდელი საუბრის თემა რაც არის, ერთად არსებობდეს, იმას თავისი ადგილი აქვს და ამას თავისი ადგილი. ანუ ერთის ხრო ეს გამიჯნა იმასაც ცხადყოფს ჩემი აზრით, რომ ამ ორ ფაქტორს, ხო, აი ამ სამეურნეო ცხოვრებას ვალდებულებებს და რელიგიურ გზნობებს და რწმენას შეუძლიათ თანაარსებობა, ხო? აქ არ, ასე ვთქვათ, ვერ ვხედავთ ჩვენ რაღაცა კრიტიკას, რომ ასე ვთქვათ, ჩვენ გადასახადები არ უნდა გადაიხადოს, გადასახადი რო გადაიხადო, რაღაც სამეურნეო ცხოვრებას უნდა ეწეოდე, ხო? თუ სამეურნეო ცხოვრებას
ეწევი და გადასახადებს არიხდი, ესე იგი კონფლიქტში შედიხარ იმპერიასთან, ხო? ანუ ამის წახალისებაც არ ხდება, ხო? თუმცა ეხლა შემგუებლობასაც ვერ წარმოვიდგენთ ეხლა რაღაც დამპყრობლის მიმართ ამაში. ამიტომ გონია რომ უფრო არის აი ეს ამ ორი საკითხის თანაარსებობის შესაძლებლობა, ხო? და მათი ორივეს არსებობა. და ეს რაღაც აი კონტექსტში არ ჩემი ინტერპრეტაციაც არ არის, მოულოდნელი პასუხი იყო, იმიტომ რომ კითხვა როგორც იყო დასმული, ალბათ პასუხები უნდა ყოფილიყო სხვანაირი. ან მე გადამიხადეთ ეგ, ან საერთოდ ნუ გადაიხდით, ანუ ყველა პასუხი, ასე ვთქვათ, მოლოდინი ალბათ ამ პასუხისგებისგან მიდიოდა, თუმცა პასუხი არის იყო ისეთი, როგორც ასე ვთქვით, კეისარს, კეისისა და ღმერთს ღვთისა. ეხა უკვე აი ამ რაღაცა მიმოხილვის შემდეგ, აი რომ გადავიდეთ ამ იგავებზე, ორივე არის მათეს სახარებიდან, დასკვნა იგავიდან ტალანტების შესახებ არის ცნობილი გამონათქვალი, ვისაც აქვს მიეცემა, ხოლო ვისაც არ აქვს, რაც აქვს ისიც წაერთმევა. ანუ აი ამ დასკვნაზე, თეზისზე გადის, ესე იგი, ეს იგავი. ანუ ისტორია არის, ასე ვთქვათ, საკმაოდ საინტერესო, ესე იგი არის მესაკუთრე მფლობელი, არ ვიცი რა სტატუსი შეიძლება ქონოდა, პატრონი, რომელიც მიდის სადღაც კაიხნით და თავის ქვეშემდომებს, ანუ იქ მონებად მოიხსენებიან, თუმცა არ გონია ტრადიციული გაგებით, ამ დღევანდელი გაგებით მონები ყოფილიყო, ალბათ უფრო ყმები იყვნენ, უტოვებს ფულს. ანუ ერთს უტოვებს 5 ტალანტს, ტალანტი ფულის ერთეულია კიდევ ერთხელ, მეორეს 2 ტალანტს და ერთს აძლევს 1 ტალანტს. ხო, ჯერ აქ ჩანს, რომ ამას აქვს დისკრეცია, ხო? ამას 5-ს აძლევს, იმას თანაბრად არ აძლევს, ხო? რაღაცა ნიშნით, ასე ვთქვათ, აძლევს ამ ფულს. ეხლა რო შევხედოთ, ხა რთულია ჩვენ ახლა წარმოვიდგინოთ ფულის განზომილება, ესე ტალანტი ჩვენთვის უცნობია, თუმცა იმისთვის რომ წარმოვიდგინოთ ეს რა ტრანზაქციაზეა საუბარი, ანუ სხვადასხვა შეფასებით ტალანტი არის დაახლოებით $4000. ანუ ერთს მიცა $20000 ეკვივალენტი, მეორეს მიცა $12000 ეკვივალენტი და ერთს $4000 ეკვივალენტი. ხა ძალიან საკმაოდ დიდი ფულია, ხო? ეს არ არის რაღაცა წულმანზე საუბარი. და უთხრა რომ მოკლედ გამოიყენეთო და რო დაუბრუნდებიო, მერეო დამიბრუნეთო. ფული მიცა ჩვეულებრივი ფინანსური, ასე ვთქვა, ტრანზაქცია, ფული მიცა მართვაში. ხო, მერე იგავი გვეუბნება, რომ ეს 5 ტალანტის პატრონი მფლობელი წავიდა, ვაჭრებს მიანდო ეს ფული. კიდევ იშოვა ამ 5 ტალანტით, 5 ტალანტი 2 ტალანტის ფლობელიც ასევე მოიქცა, გარკვეული ინვესტიცია, რა ვიცი, რაღაც გარიგება გააკეთა ამ 2 ტალანტით, იშოვა 2 ტალანტი და მესამე, ვისაც 1 ტალანტი მიცეს, იმან ადგა და ეს 1 ტალანტი შეინახა. დაბრუნდა ეხლა ეს პატრონი და მოიკითხა თავისი ფულის ამბავი. ნუ ეს 5 ტალანტის ფლობელმა უთხრა, რომ მე 5 ტალანტი რომ მომეციო, ეხლა უტრირებას ვახდენ, ასეთი ტექსტით არ წერია, მაგრამ შინაარსი ეს არის. 5 ტალანტი მოვიგეო, ანუ 100%-იანი მოგება გააკეთა. მეორემაც ასევე და ძალიან კმაყოფილი იყო ეს პატრონი.
და მესამე რომ მოიკითხა, მან უთხრა რომ იცი რა, მე ვიციო რომ შენო ძალიან ღრჯო კაცი ხარო. ხო და შემეშინდაო რა და ანუ რისკი არა იყო. სხვებისგან განსხვავებით. ხო, ცხადია იმ გარანტირებული არ იყო რომ იმ 5 ტალანტიდან 5 ტალანტს გააკეთებდა, ანუ ბიზნეს რისკი იყო და წავიდა ამ ბიზნეს რისკზე 2 ტალანტის პრობლემა და ეს არ წავიდა რისკზე, მე როგორც მახსოვს დავფალიო ის ტალანტიო და ეხლა შენ რო არახარო კარგი ტიპიო და აჰა შენ ერთი ტალანტი უკანო და ეს ძალიან პატრონი ძალიან გაუწყდა. იმიტომ რომ უთხრა რომ მეო ასე ვთქვათ შეიძლება კი ვარო უხიაგი ადამიანიო, მაგრამ შენო ეს ფული მოგანდეო იმისთვის რომ სარგებელი ყოფილიყო ამ ფულს, ამ ფულზეო და ეხლაო ეს ერთი ტალანტიო მიეცითო იმასო, ვინცო 10 ტალანტი აქვსო. და აქიდან არის მეორე, ვისაც აქვს მიეცება და ვისაც არ აქვს, რაც აქვს ისიც წაერთვება, ხო? აი ამ იგავით ცდილობს ქრისტე აუხსნას, ასე ვთქვათ, ის დოქტრინა, რომელიც მას უნდა, რომ არ უნდა დაკმაყოფილდე, ასე ვთქვათ, იმით, რაც გაქვს. მაგალითად მოყავს სამეურნეო საქმიანობა, ანუ ადამიანებს რო ესაუბრება, იმათვის მისაღებია, რომ ფულმა ფული იშოვოს, ხო? თუ ვინმე, ასე ვთქვათ, ინვესტიცია გააკეთა, ეს ინვესტიცია უნდა გაუმრავლო და დაუბრუნო, და ცხადია შენც ხეირი ნახო და ის რომ რისკის აღება არის მისაღები, ანუ ეს ადამიანებს როგორ ჩანს ესმოდათ, ანუ ეს იყო საყოფაცხოვრებო, ასე ვთქვათ, ეთიკა, ნორმები და ასე შემდეგ. ანუ რაღაც უცნაურს ხო არ მოუყვებოდა, ანუ ისეთი უნდა მოეყოლა, რომ მათთვის ეს გასაგები, ანუ ეს ყველაფერი ეთყობა თამაშის წესები იყო, ხო? მიღებული, არავინ არ აკრიტიკებდა, ანუ ფულმა ფული უნდა მოიგოს, ინვესტორმა უნდა ნახოს თავისი სარგებელი და შენ თუ რისკზე არ მიდიხარ და რა ვიცი, დაფლავ ფულს და მერე დაუბრუნე ფულს, ხო? ეს ფაქტიურად არის ცუდი საქციელი, ხო? ანუ კარგი საქციელი არის, როდესაც ეფექტურად იქცევი ეკონომიკურად და მაგალითად არსად არ ჩანს აქ, რომ მაგალითად იქ ვაჭრებს რომ მიანდო ფული, ეს რაღაცა ცუდი რამე გააკეთა, ხო? იმ ტალანტების პატრონებმა, რომლებმაც მოგება ნახეს. ცუდი ჩანს ადამიანი, რომელიც ამ დოულაც ვერ ამრავლებს. აი ამ თვალსაზრისით ეს, ასე ვთქვათ, რამდენიმე რამეს გვეუბნება, ხო? ეს იგავი, რომ ერთი, რომ ეს ნორმები იმ საზოგადოებაში არსებობდა და მიღებული იყო და მეორე სახარებაში ეს არ არის როგორც კრიტიკის ობიექტი. პირიქით არის როგორც მაგალითი, რომელმაც ალეგორიულად, ანუ პოზიტიური და ნეგატიური მაგალითი, რომელმაც ალეგორიულად უნდა მიგვიყვანოს სხვადასხვად. ეხლა მე როგორც თქვი, ეხლა იქ ასე ვთქვათ, არ გადავდივარ, ხო? მაგრამ თვითონ მეთოდი, ასე ვთქვათ, კარგად ჩანს, რომ გასაგებ თემებზე ესაუბრება ხალხს, მათთვის მისაღებ თემებზე ესაუბრება, რაშიც მათ ცოდნა აქვს და რაც რეზონირებს მათთვის. და მეორე დადებითი და უარყოფითი მაგალითები მოყავს აი ამ სიტუაციებიდან, რომელსაც აღუწერს. და აქ დადებითი მაგალითი არის ადამიანები, რომლებმაც მოგება ნახეს და ასარგებლეს, ასე ვთქვათ, პატრონი. ანუ ამ შემთხვევაში თანამედროვე ტერმინოლოგიით რომ ვთქვათ, ინვესტორი. არც ასე ვთქვათ, დაკნინებულები არიან, არც გალანძგულები არიან. გალანძგული და ასე დაკნინებული არის ადამიანი, რომელსაც სარგებელი ვერ ნახა.
და რისკი არ აიღო საკუთარ თავს. ამიტომ გონია რომ ეს იგავი აი ამ თვალსაზრისით ძალიან კარგად აღწერს იმ დროინდელ ეკონომიკურ ასე ვთქვათ ნორმებს, რომლებიც ასევე ჩანს ასე ვთქვათ სახარებიდან სრულიად მისაღებია და თავსებადია და კონფლიქტში არ მოდის ქრისტიანულ სწავლებასთან და ეთიკასთან. პირიქით, მაგალითადაც კი არის გამოყენებული და აქ ასე ვთქვათ ისიც ჩანს მაგალითად რომ მე პატრონეს პატრონს აქ დისკრეცია ხო? ერთ ხუთი ტალანტი მიცა, ერთ მეორეს ორი და მესამე სამი, ანუ ასევე ჩანს რომ ის ამ შემთხვევაში სწორად აფასებდა იმ ტალანტებს, რომლებიც აი ამ ყმებს ჰქონდათ. და შესაბამისი ასე ვთქვათ მოგებაც ნახა აქიდან. ანუ დისკრეცია აქვს თანაბრად, რა ვიცი, ან მარტივი შეიძლება ყოფილიყო ეს იგავი, ასევე რომ სამ-სამი დაურიგა მაგალითისთვის, ხო? მაგრამ რატომღაც არის რომ ერთ ხუთი მიცა და ერთ ერთი მიცა. ხო? იმიტომ რომ სკეპტიკურად იყო როგორც ჩანს თავიდანვე განწყობილი და აქ აი ამ იგავში ეს მესაკუთრის დისკრეცია ჩანს. მეორე იგავი, რაზეც მინდოდა ყურადღება გამახვილებინა, არის მე-11 ჟამის იგავი, ხო? Ну, ესეთი სიტუაცია, ასე ვთქვათ, მე პატრონეს აქ ვენახში სამუშაოები. წავიდა დილით, ასე ვთქვათ. ხო, აქ ჟამი ამ შემთხვევაში არის დროის საზემი ერთეული, ხო? ამბობენ რომ საათის ტოლფასია, თუმცა მე არ ვარ დარწმუნებული რომ საათის ტოლფასი იყო. წავიდა დილით, როგორც ჩანს შრომის ბირჟა არსებობდა, ანუ სადღაც მივიდა, სადღაც დღიური მუშები იყრიდნენ თავს, დაიქირავა ერთი დღით და უთხრა რომ ერთ დინარს გადაგიხდითო. რაღაც დაახლოებით 70 ცენტია და როგორც ჩანს ეს ნორმალური დღიური გასამრჯელო იყო. წამოყვნენ ის მუშები. შემდეგ, ну, არ ვიცით, მაგრამ როგორც ჩანს მუშახელის საჭიროება მეტი იყო. მე-6 ჟამს კიდე წავიდა, იქ ჯერ ვინც არ იყო იმ დღეს დაქირავებული, იმათაც შეთავაზა. წამოდითო და შესაბამისად გადაგიხდითო. ისინიც გაყვნენ. შემდეგ კიდევ აღმოჩნდა, რომ მეტი მუშახელი იყო საჭირო. 9-10 ჟამს მივიდა, ვინც იქამდე არ დაიქირავეს იმ დღეს, იმათ შეთავაზა, რომ აი მაინც უქმად გეხართო და წამოდითო და მეო შესაბამის გასამრჯელოს მოგცემთო. და მერე უკვე საღამოს მე-11 ჟამს მივიდა და ვინც იმ დღეს საერთოდ არ დაუქირავებიათ, იმათ შეთავაზა, რომ ჩემთან ვენახში წაიმუშავეთო და სათანადოდ აგინას გაურებთო. იმუშავა ამ ხალხმა და დასრულდა სამუშაო დღე და დადგა დრო, რომ გაესტუმრებინა და თავის მნეს, ანუ ნეებს ალბათ მოურავებს და ავალა, რომ ილიქით გადაუხადე თუ ანუ ვინც ბოლო მოვიდაო იმათ პირველი გადაუხადეთო და შემდეგ უკუ ასე ვთქვათ ქრონოლოგიით ყველასო ერთი დინარი გადაუხადეო. ახლა ვინც დილიდან მუშაობდა, რომ ნახეს, რომ რაღაც საღამოს მოსული ხალხი რაღაც ერთი დინარი მიიღო და ამათაც ასე ვთქვათ ერთი დინარი შეხვდებოდათ, პროტესტი გამოთქვეს, ხო? რაღაცა თითქოს ესეთი ადამიანური ლოგიკა, რომ რაღაც მე დილიდან მუშაობდა, ერთ დინარს მიხდი და ახლა ესენი საღამოს მოვიდნენ და მაინც ერთ დინარს უხდი, ხო? რანაირი სამართალია, ასე ვთქვათ, ხო? რაზეც მე პატრონემ მიუგო, რომ მე ვარ ჩაგრავთ. მეო ხო დილასო მოგელაპარაკეთო ერთ დინარად. თქვენ ხომ ზათ იყავით ერთ დინარად მთელი დღე გემუშავათ, ხო?
მე მაქო ჩემი ქონება და ჩემი უფლება, რომ სხვებს იმდენი გადაუხადო, რამდენად საჭირო თვლით. თქვენ ხომ არ გაკლებთ რამეს, ხო? და ამ იგავის, ასე ვთქვათ, შემდეგ უკვე ეს არის, რა ქვია, მორალია, ასე ვთქვათ, დასკვნარი, რომ ასე იქნებიან უკანასკნელი, ეს ცნობილი ის არის, უკანასკნელი პირველი და პირველი უკანასკნელი, ვინაიდან წვეულები ბევრია და რჩეული კი ცოტა. ხო, აი ამ დასკვნის და შემდეგ უკვე ეს გადადის, ასე ვთქვათ, ცხადია უკვე რელიგიურ კონტექსტში, ხსნის, რომ ასე ვთქვათ, წინანი როგორ შეიძლება იყვნენ, იქცნენ უკანანად და უკანანი წინათ, ხო? მაგრამ თვითონ იგავი არის კონტრინტუიტიული, ხო, ჩემი აზრით, ხო? ჩვენ ყველა რაღაც ალბათ წინასწარი განწყობა გვექნებოდა, რომ ნუ უსამართლობაა რა, ხა დილიდან ადამიანი მუშაობს და იმდენს იღებს, რამდენიც რაღაც ნახევარ დღეზე ნაკლები ვინც იმუშავა, ან ნახევარი დღე რო იმუშავა, ისიც ამდენს იღებს, ხო? აქ ხედავთ ჩვენ ორ რაღაცას, ხო, ისევ ანუ აღიარებულია, რომ მესაკუთრეს აქ დისკრეცია, ხო? მისი ნება არის, როგორ გააკეთებს. მეორე არის, ასე ვთქვათ, კონტრაქტის ძალა და მისი ვალიდურობა. ანუ როგორც მოვილაპარაკეთ, შენ მზად იყავი, მე, ასე ვთქვათ, ვასრულებ ჩემ პირობას. სხვას მიმართ სხვა პირობა რომ მქონდეს, ეს შენ პირობაზე, ასე ვთქვათ, არანაირად არ მოქმედებს. მესამე, რომ ეს არის, ასე ვთქვათ, შრომითი ურთიერთობებია, ძალიან ჩვეულებრივი. ერთის ხრივ ხედავთ, ასე ვთქვათ, შრომის ბირჟას, მეორის ხრივ ხედავთ დამქირავებას, ხო? ეს ახლა არანაირად სოციალისტური არ არის, ხო? აი, სოციალისტური იქნებოდა, რომ რაღაც კი, ვინც ბევრს მუშაობს, ბევრი უნდა აიღოს, ვინც ცოტა იმუშავა, ცოტა უნდა აიღოს. ანუ რაღაც გარკვეული ბჭყალებში სამართლიანობის პრინციპი. მაგრამ აქ არის სხვა სამართალზე აპელირება, ხო? აი, იმ სამართალზე არ არის, რომ რაღაც მოდი ჩვენი ანა, მე მაინტერესებს სხვა რას აკეთებს, ჩვენი ანა ზღაურება პროპორციული უნდა იყოს და ასე შემდეგ. აქ არის იმ სამართალზე საუბარი, რაზეც მოვილაპარაკეთ, ანუ რაც ბიზნესში საბოლოო ჯამში საკვანძოა, რაზეც მოვილაპარაკეთ, ის უნდა შევასრულოთ. სხვასთან შეიძლება იყოს სხვა მოლაპარაკება და ეს თქვენი საკითხი არ არის, ხო? თქვენი საკითხი არის თქვენი მოლაპარაკება. და მეორე მხრივ ის, რომ ასე ვთქვათ, შეიძლება ხშირად მოგვეჩვენოს, რომ ეს სამეურნეო ურთიერთობები და ბიზნეს ურთიერთობები არ იყოს ბჭყალებში სამართლიანი, მაგრამ ჩვენ ასე არ უნდა შევხედოთ, ხო? ანუ ჩვენ უნდა უყურებდეთ ამას ჩვენი პრიზმით, ხო? მე რავალდებულება მაქვს, ან რავალდებულება აქვს ჩემ მიმართ და სხვას აქვს თავისი ვალდებულებები და ეს არანაირად არ შეიძლება ერთ სკალაზე, ასე ვთქვათ, განთავსდეს, რომ ეს ვალდებულებები რაღაცნაირად ბჭყალებში რაღაც სამართლიანობის პრინციპით უნდა იყოს დალაგებული, ან არსებობს რაღაც, არ ვიცი, ღირსეული ანაზღაურება, ან არსებობს უღირსი ანაზღაურება. ანუ ამ ნაწილში, ხო, ეს იგავი და აქაც ხაზი მინდა გაუსვა, როგორ ჩანს, ამ ხალხს ეს ესმის. ანუ ისეთ რაღაცას ხო არ მოუყვება, რაც მათთვის მიუღებელია ან არ ესმით. მაშინ რა აზრი აქ იგავს, ხო? ანუ გასაგებიდან უნდა წამოხვიდე, რასაც ისინი იზიარებენ და შემდეგ ამის ალეგორიის საფუძველზე რაღაც ახალი უთხრა. თუ ის ნაწილი ვერ გაიგეს და არ მიიღეს, რაც ალეგორია, ხო, მაშინ ამ სავარჯიშოს ჩატარებას აზრი არ აქვს, ხო? ანუ ქრისტე ესაუბრება მათ იმ ენაზე, რომელიც მათ ესმის და იმ ნორმებით, რომლებიც მათთვის მისაღებია. და როგორ ჩანს, ეს ნორმები, ხო, იგივე რაც იგავში არის ტალანტების თაობაზე, ან რაც არის მე-11 ჟამის იგავარაკში, ხო,
იყო როგორც ჩანს დამკვიდრებული წესები, ნორმები იმ საზოგადოებაში, რაც მოიცავს, რომ მოგების, როგორც ნახეთ, მოგების შექმნა არ არის სირცხვილი და არაეთიკური, ინვესტიცია საჭიროა, პატივი უნდა სცე, ასე ვთქვათ, ინვესტორს პატივი უნდა სცე კონტრაქტს. ხო, ეხლა კიდე ბევრი დასკვნის გაკეთება და პატივი უნდა სცე კერძო ქონებას. და თავისუფალი ნების გამოხატვა არის კონტრაქტი. Და ჩვენ პასუხისგებელი ვართ იმ კონტრაქტზე, რომელსაც მიუერთდებით ან ვაღიარებთ. ეს ამას ჩვენ ჩემი აზრით ძალიან ნათლად ხედავთ ამ ორი იგავში და მეორეს კიდევ ერთხელ განმეორდები და ვიტყვი, რომ ჩვენ ხედავთ, რომ ეს არის ნორმები და თეზისები და პრინციპები, რომლებიც იმ სმენელისთვის, იმ რევლისთვის არის გასაგები და მისაღები. ანუ კიდევ ერთხელ რომ ვთქვა, მისაღები რომ არ ყოფილიყო, შეუძლებელია ალეგორია ააგო იმაზე, რაც მიუღებელია. და რასაც საზოგადოებრივი ნორმის, ასე ვთქვათ, სტატუსი არ აქვს. ასე რომ აი აქედან გამომდინარე და მიმოხილვის გათვალისწინებით, რაც მანამდე იყო, ჩემთვის ესე იგი ეს პასუხი გაცემული, ანუ შენ შეიძლება იყო თავისუფალი ბაზრის, თავისუფალი ეკონომიკის, აღებმიცემობის, მოგების შემქმნის მომხრე და ამავე დროს შენ შეიძლება იყო კულტურულად ქრისტიანი. და ამ ორი სამყაროს პრინციპებსა და ასე ვთქვათ თეზისებს შორის კონფლიქტი არ არის, ანუ ამან შეიძლება ითანაცხოვროს, ხო? ისე რომ როგორც უნდა მივაგოთ, ასე ვთქვათ, კეისარს კეისრისა და ღმერთს ღვთისა, ასევე შეიძლება ეს ორი რაღაცა ერთად თანაარსებობდეს. დიდი მადლობა ყურადღებისთვის, იმედია ფიქრისათვის მაინც მოგეცით კარგი საფუძველი და თუ კი შევძელი ცოტა განსხვავებული რა კურსით დამინახებინა ის საკითხები და ის დოქტრინები, რომლებიც სახარებიდან ჩვენ ვიცით, ჩავთვლირო ამ ასე ვთქვათ საუბარს ქონდა აზრი და მინდა რომ აი ამ საკითხებზე ჩვენ ყველამ მეტი ვიფიქროთ და რაც მეც ვიფიქრებთ, მით უფრო მეტი გვექნება საფუძველი უფრო სწორი დასკვნები გავაკეთოთ. დიდი მადლობა.